თელავში ჩოლოყაშვილის ქუჩაზე მცხოვრები მამალაშვილების ოჯახი დახმარებას ითხოვს. მათი საცხოვრებელი სახლის ჭერი რამდენიმე დღის წინ ჩამოინგრა. გრევისას ტაძრის გალავანიც დაზიანდა, რომელიც სახლის საყრდენ კედელს ესაზღვრება. ლევან ტერსესონუბის თქმით, მათი საცხოვრებელი სახლი იმ ქუჩაზე მდებარეობს, სადაც ცოტა ხნის წინ სარეკონსტრუქციო სამუშაოები ჩატარდა, თუმცა ამ შენობას გამაგრებითი სამუშაოები არ ჩატარებია. დაზარალებული აღნიშნავს, რომ ადგილობრივ მთავრობას ავარიული საცხოვრებელი სახლის რეაბილიტაციის მოთხოვნით ბევრჯერ მიმართა. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი არჩილ ხლაშიძე ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემის მოსაგვარებლად საკუთარი შესაძლებლობების ფარგლებში მოქმედებს და დახმარებისათვის ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროს მიმართავს. მე ჩემი შემოვილი სახლში უნდა წამოწევი თუ არა და რაღაცა მესარი წნევა მაგრამ მე ვთქვი ხოროპრენ დამარტყო მეთქი და მე ვთქვი რომ რაღაცაში ესახე მეთქეს მიწეზურა იქნებოდა მეთქი ავდექი გამოვილი გარეთ ავანთის მიშკა უნდა შევიდე და ამაზე ბეჯახი ბევრს გადაუღე სურათი მიიტანეს და იმათ სახლებ გაკეთდა ბევრს პატივიცი აი ეკაც ლიკ შედი შეგიძლიათ მიხვიეთ და მე კიდე ჩემს ახ 1000ჯერ გადაუღე სურათზე ვერ ცეთხლი ვერაფერი ვერ უშველი ყველ დღეს სუი გამზივარ გადამარტო მივმართე რომ იციან მე სიყვლიანი მიცნობენ მაინც არ მოდი ასარაბოთ უნდა გაასორულოს საასარაბოთ უნდა გაკეთდეს არ შეიძლება ეს დაზიანებას რაც შეეხება მაგას შესაბამის სამსახური შეისწავლეს და იმის მიხედვით მოხდება დასკვნა დაიდება და იმის მიხედვით მოხდება რეაგირებას აღსადგენი იქნება ამ სამსახურის მიერ და საკრებულოს ან თუნდაც გამგეობის მიერ გამოიყოფა სახსრები თუ არ იქნება და არ ეკუთვნის აღდგენა შესაბამისად არც მოხდება. შესასწავლია საკითხი და მოკლედ საკითხი შესასწავლის შემდეგ ყველაფერი გაირკვევა. შესაბამის სამსახური არსებობს იქ კეთილმოწყობის და იმ სამსახურში არის განცხადება შესული მე რამდენადაც ვიცი და ის სამსახური მოახდენს რეაგირებას.